Oncologiuri diagnozis mkone pacientebi da mati ojahis წევრები უწყვეტი აქციებისთვის ემზადებიან პროტესტის ადგილი მთავრობის კანცელარია. Აცხადებენ რომ ხელისუფლება მოთხოვნების სრულად არ გაიზიარა და მათი სიცოცხლე კვლავ საფრთხეშია. Ჯანდაცვის უწყებამ 25000 ლარიანი ლიმიტი მოხსნა, თუმცა ეს საკმარისი არ არის. Მეტიც, ბუნდოვანია გადაწყვეტილების ბევრი დეტალი. Ბრძოლა ჯანმრთელობის უფლებისთვის, ანა კეკუტია დეტალებით. Rai, slăba simțimit a avut de bulia, Damiane Bisatis, Chandaci, Samirtos, Kadatskotile, Bisandek, Pacienta Bistisa, Esakit Kiaris, Bundovani, Vina, Itanara, Sebosara, Nairi, Tamate, Piti, Kanmarte, Bibi, Imisha Saheva, Tu, Romeli, Medicamente, Bisheid, Leba, Miros, Onko, Pacienta, Maupasa, Tasebe, Romeli, Bisheid, Leba, Kamo, Irenos, Matsor, Tesaris, Kitrobi, Romozeca, Pasuki, Matris, Sul Pasuki, Ara Sebos, Ta, Isini, Moitrome, Rom, Chandaci, Minister, Madamisma, Muad Gila, am კითხებზე დამატებითი განმარტებები გააკეთოს. Ასევე საუბარი შეეხება დეფიციტში არსებულ მედიკამენტებს არის კითხვები თუ როგორ აგზით შეიძლება მოხდეს საქართველოს ბაზარზე ეს მედიკამენტები. Am განცხადებით არაფერი ახალი არ თქმულა ონკოპაციენტებისთვის. Არც არაფერი დიდი ცვლილებები არ მომხდარა. Ვითხოვთ რომ ყველა საჭირო მედიკამენტი შედიოდეს საყოველთაო დაფინანსების პროგრამაში და ონკოპაციენტები რომლებიც ვერ ჯდებიან დაფინანსების პროგრამაში, ეს არის ძალიან ცუდი მოცემულობა, იმიტომ რომ ყველა ონკოპაციენტი უნდა იყოს საყოველთაო დაფინანსების პროგრამაში. Ჩვენ ვითხოვთ პერსონალიზირებულ მედიცინას, ვითხოვთ ულიმიტო დაფინანსებას ონკოპაციენტებისთვის. Ეს არის ძალიან მინიმალური და ცოტა ბუნდოვანიც ჩვენ არ ვიცით რა მედიკამენტები შევამაშინოთ. Ну, სავარაუდოდ იქნება ის 13 მედიკამენტი და შემდეგ თუ დაამატებენ 8, ანუ 21 მედიკამენტი, რაც გამოგვიცხადეს რომ უნდა შეიძინონ პირდაპირ შესყიდვით. Ეს განცხადება საბოლოოდ დარჩა ბუნდოვანი, იმიტომ რომ არის ასევე არაერთი მედიკამენტი, რომელიც საერთოდ არ ფინანსდება. Ვერ დავიგეთ ჩვენ რა იქნება ამ წამლებზე, არავის არაფერი უთქვამს, დაემატება თუ არა, გაიზრდება თუ არა ეს სპექტრი მედიკამენტების. ჩემთვის პირადად არაფერი არ იცვლება, იმიტომ რომ მე პირადად წამალს ვერ პოულობ ამ ეტაპზე. Ძირითადად ჩემი პრობლემა არის ამ ეტაპზე წამალი უნდა მივიღო და ვერ ვღებულობ წამალს. Ამ 25000-იანი ლიმიტიდან ჩვენ ვითხოვთ სრულყოფილი ლიმიტს, ანუ მარტო ეგ არ არის ჩვენი პრობლემა. Არის წამლების დეფიციტი სახელმწიფოში. Მე ამ ეტაპზე ერთი თვეა 15 მარტიდან ვიბრძვი ამ წამლის მოპოვებაზე და ვერანაირად ვერ პოულობ წამალს. Იმიტომ რომ არ არის ბაზარზე. შემომთავაზეს შემცვლელი, რომელსაც არ აქვს ის დადებითი თვისებები ჩემთვის, რაც მე უნდა მივიღო. Ანუ გამოდის რომ მე ის შემცვლელი რომ მივიღო, ჩემი დაავადება არ იქნება პროგრესირებად. Vinaidan oncologiuri diagnozis mkone patsientebis motkhovna isev da isev gadauchralia isini apireben 8 aprilidan mashtabur aktsiebs pirli lokatsia ikneba kancelaris shenoba da soret am lokatsiidan gaagoneben premier ministrs Irakli Kobakhidzes mat mtavar gzavnileps da aktsia gagzeldeba manam sanam mati motkhovnebi ar ikneba shesrulebuli.